და სხვა არჩევით ორგანოში ვიცი მე როგორც საქართველოს მოქალაქეს 18 წლის შემდეგ ბახშენობის დროს ერთ-ერთი პრობლემა მასაც და დააპროტესტებდა მსგავს ხმებს რომელსაც შესაძლოა ჩაშესაძლებელი იმიტომ რომ ანალოგიური შემთხვევა არის ჩვენ დროს ზემდე ბანდებულება თქვენ ხო ვფიქრობთ რომ ვაფიქრობთ რომ ამ მიმართულებითაც შესაძლებელია მსგავსი ჩანაწერის ჩაწერილი მათი აზრით მათი ბუნებრივია ტრანსპორტაღებას გავამართლებ ამ დოკუმენტების იმ ნაწილზე რომელიც შეეხება ადამიანის ერთად უფლებებსა და თავისუფლებებს მნიშვნელოვანი ცვლილებებით არის წარმოქმნილი კონსტიტუციის შესაბამისი ნაწილი თვისებრივად არის ზოგადად გადასინჯული გადამუშავებული საქართველოს კონსტიტუციის მოქმედი რედაქცია მათ შორის არის გადასინჯული სტრუქტურა საქართველოს კონსტიტუციის მათ შორის მუხლების ნუმერაცია როგორც ხედავთ არის შეცვლილი ტექნიკური თვალსაზრისით იურიდიული ტექნიკის თვალსაზრისით არის თვისებრივად გადამუშავებული დოკუმენტი ამის აუცილებლობა ნამდვილად არსებობდა გამომდინარე იქიდან რომ მოქმედ კონსტიტუციაში არის სრულად აღრეული კონსტიტუციის სტრუქტურა და არ არის დაცული იურიდიული ტექნიკის პრინციპები კერძოდ მათ შორის შეუძლებელია მაგალითად კონსტიტუციის მუხლების დასათაურება იმდენად არის აღრეული ნორმები კონსტიტუციის მუხლებს შორის ჩვენ შევეცადეთ რომ მოგვეწესრიგებინა როგორც იურიდიული ტექნიკის კუთხით საქართველოს კონსტიტუცია ასევე პირველ რიგში რა თქმა უნდა შინაარსობრივი და კონცეპტუალური თვალსაზრისით აქედან გამომდინარე ახალი რედაქციით არის წარმოდგენილი საქართველოს კონსტიტუცია მოგეხსენებათ რომ არ იცვლება ქვეყნის მართლობის სისტემა დღეს საქართველოში არის ჩამოყალიბებული საპარლამენტო მართლობის სისტემა და ჩვენ იმთავითვე განაცხადეთ პოზიცია იმის თაობაზე რომ ვინარჩუნებთ არსებულ საპარლამენტო მართლობის სისტემას სადაც საქართველოს მთავრობას ენიჭება პოლიტიკის აღსრულების ექსკლუზიური კომპეტენცია ანუ ერთადერთი აღმასრულებელი ორგანო კლავაც არის საქართველოს მთავრობა წარმოდგენილ რედაქციაში ეს არის პრინციპული გადაწყვეტილება რომელიც იქნა მიღებული და რომელიც საფუძვლად დაედო კონსტიტუციის ახალ რედაქციას. რაც შეეხება უშუალოდ ადამიანის უფლებებისა და თავისუფლებების ნაწილს, აქ გვაქვს ჩვენ კონკრეტული რეგულაციები ახალი სახით წარმოდგენილი. ყურადღებას გავამახვილებ პირველ რიგში პირველ თავზე, სადაც მეოთხე უხში არის მეორე პუნქტი წარმოდგენილი, ეხება ადამიანის ძირითად უფლებებს და თავისუფლებებს არსებითად უცვლელი სახით არის ეს ჩანაწერი წარმოდგენილი სახელმწიფო ცნობს და იცავს ადამიანის საყოველთაოდ აღიარებულ უფლებებსა და თავისუფლებებს როგორც წარუვალ და უზენაეს ადამიანურ ღირებულებებს ხელისუფლების განხორციელებისას ხალხი და სახელმწიფო შეზღუდული არიან ამ უფლებებითა და თავისუფლებებით როგორც უშუალოდ მოქმედი სამართლით ეს ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი კონცეპტუალური ნორმა რომელიც იყო წარმოდგენილი პირველ თავში არის არსებითად უცვლელი სახით ჩანარჩუნებული კონსტიტუციის ამ ნაწილში გარდა ამისა, გადმოდის კონსტიტუციის მეორე თავიდან ნორმა, რომელიც აცხადებს, რომ კონსტიტუცია არ უარყოფს ადამიანის საყოველთაოდ აღიარებულ უფლებებსა და თავისუფლებებს, რომლებიც აქ არ არის მოხსენიებული, მაგრამ თავისთავად გამომდინარეობს კონსტიტუციის პრინციპებიდან. ამ ჩანაწერის მეორე თავიდან პირველ თავში გადმოტანას ჰქონდა პრინციპული მნიშვნელობა იმისათვის, რომ დაიხვეწოს პრაქტიკა საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლოში. მოგეხსენებათ, არის არაერთი შემთხვევა, როდესაც დღეს მოქმედი 39-მე მუხლის საფუძველზე შედის სარჩელები საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლოში და აბსოლუტურად აბსტრაქტული ჩანაწერის საფუძველზე განიხილება შესაბამისი სარჩელები საკონსტიტუციო სასამართლოში. რაც არის არასწორი პრაქტიკა, ნებისმიერი სარჩელი უნდა ეფუსნებოდეს კონკრეტულ ძირითად უფლებას, რომელიც არის წარმოდგენილი საქართველოს კონსტიტუციაში. ეს არის ერთ-ერთი ფუნდამენტური პრინციპი, რომელიც განაპირობებს საკონსტიტუციო სასამართლოს დახვეწილი პრაქტიკის ჩამოყალიბებას და სწორედ ამ პრინციპის დაცვას უზრუნველყოფს შესაბამისი ჩანაწერის გადმოტანა მეორე თავიდან პირველ თავში. რაც შეეხება უშუალოდ მეორე თავს, აქ არის როგორც უკვე თქვით სტრუქტურა მთლიანად შეცვლილი, მათ შორის კონცეპტუალური კუთხითაც შევეცადეთ დაგვინახეთ ჩვენ მეორე თავის სტრუქტურა. მეორე თავი იწყება ჩანაწერით ადამიანის ღირსების ძირითადი უფლების შესახებ. მოგეხსენებათ დღევანდელი რედაქციით პირველი მუხლი არის საქართველოს მოქალაქეობის თაობაზე. ჩვენ გადაწყვეტეთ, რომ ამ კუთხით კონცეპტუალურადაც გადაგვესინჯა ჩვენ ასე ვთქვათ მეორე თავის სტრუქტურა და გადაწყვეტეთ, რომ
შესაბამისი თავი დაგვეწყო ადამიანის ღირსების ძირითადი უფლებით, რომელიც არის საკვანძო ძირითადი უფლება წარმოდგენილი კონსტიტუციის მეორე თავში. შესულილი ასევე მეორე თავის სათაური, ამაზეც გამომახვილებ ყურადღებას, ადამიანის ძირითადი უფლებები, ეს არის ახალი რედაქციის ასე ვთქვათ სათაური. დღევანდელი სათაური არის საქართველოს მოქალაქეობა, ადამიანის ძირითადი უფლებანი და თავისუფლებანი. რაც შეეხება უფლებებს და თავისუფლებებს, ეს არის რა თქმა უნდა დამკვიდრებული ტერმინოლოგია, თუმცა არის ასე ვთქვათ არქაული ტერმინოლოგია. შესაბამისად ჩვენ გადაწყვეტეთ, რომ თანამედროვე დოქტრინაში და დოგმატიკაში ჩამოყალიბებული ტერმინები გამოგვეყენებინა და ეს არის ადამიანის ძირითადი უფლებები. რაც შეეხება საქართველოს მოქალაქეობას, თავისი ფუნქციიდან გამომდინარე არ განიხილება ხოლმე მოქალაქეობა ადამიანის ძირითად უფლება, თუმცა არსებობს გაეროს ადამიანის უფლებათა საყოველთაო დეკლარაცია, სადაც მოქალაქეობაც არის მოხსენიებული, როგორც ადამიანის ძირითადი უფლება. შესაბამისად ჩვენც მივდივართ ამ მიდგომით, ანუ გაეროს დეკლარაციაში ასახული მიდგომით, და მოქალაქეობას განვიხილავთ როგორც ერთ-ერთ ძირითად უფლება. შესაბამისად სათაურიდან ამოღებულია ეს ნაწილი: მოქალაქეობა იგულისხმება, რომ მოქალაქეობაც არის ადამიანის ერთ-ერთი ძირითადი უფლება, მაშინ როდესაც დღევანდელი სათაური პირიქით ამას გამორიცხავს. ანუ სათაური არის ახალი სახე წარმოდგენილი ადამიანის ძირითადი უფლებები. პირველი მუხლი ეხება ადამიანის ღირსების უფლებას, სადაც სტანდარტი არის ისეთივე სახით წარმოდგენილი, როგორც არის მოქმედ კონსტიტუციაში. დამატებულია ჩანაწერი, რომელიც ეხება ადამიანის ღირსების უფლების პოზიტიურ განზომილებას. ადამიანის ღირსებას იცავს სახელმწიფო, ეს არის დამატებითი ჩანაწერი, რომელიც აქ არის წარმოდგენილი. მეორე პუნქტი არის ტექნიკური დაზუსტებებით მოცემული. მეათე მუხლი ეხება ადამიანის სიცოცხლის ძირითად უფლებას და დამატებულია მეორე პუნქტში ადამიანის ფიზიკური ხელშეუხებლობის ძირითადი უფლება. ეს უფლება თავისთავად არაპირდაპირ დღესაც არის გარანტირებული კონსტიტუციით, თუმცა არ ქონდა ჩვენ პირდაპირი ჩანაწერი და მნიშვნელოვანია, რომ ასეთი პირდაპირი ჩანაწერი ემატება კონსტიტუციის მეორე თავს. მე-11 მუხლი ეხება თანასწორობის უფლებას. აქ გვაქვს ჩვენ ძალიან მნიშვნელოვანი დამატებები. გაზრდილია თანასწორობის უფლების დაცვის სტანდარტი. აქ განსაკუთრებულ ყურადღებას გამომახვილებ მეორე, მესამე, მეოთხე პუნქტებზე. პირველ პუნქტზეც უნდა ითქვას ის, რომ გახსნილია კრიტერიუმების ჩამონათვალი, რომელთა საფუძველზეც არის შესაძლებელი, უბრალოდ რომელთა საფუძველზეც არის გამორიცხული თანასწორობის უფლების შეზღუდვა. საუბარი ამაზე, რომ სხვა ნიშნის მიხედვითაც არ შეიძლება განხორციელდეს დისკრიმინაცია. დისკრიმინაცია არის ბუნებრივია თანასწორობის უფლების შელახვა. შესაბამისად შელახვა არის ყოველთვის აკრძალული ნებისმიერი ნიშნით. აქედან გამომდინარე ასეთი მნიშვნელოვანი დაზუსტება არის მოცემული უკვე პირველ პუნქტში. მეორე პუნქტით არის გარანტირებული ეთნიკური უმცირესობების, ასევე რელიგიური ენობრივი უმცირესობების უფლებები. სათანადო სტანდარტი არის ამ შემთხვევაშიც დაცული. იყო ორი სხვადასხვა მუხლი, რომელიც ეხებოდა თანასწორობის უფლებას მოქმედ რედაქციაში. ეს იყო მე-14 და 28 მუხლები და დღეს ერთ მუხში არის წარმოდგენილი თანასწორობის უფლებები, რაც არის იურიდიული ტექნიკის კუთხით ბუნებრივია ბევრად უკეთესი გადაწყვეტა. მესამე პუნქტი ეხება გენდერულ თანასწორობას. აქაც გვაქვს ჩვენ ძალიან მკაფიო ჩანაწერები, რომელიც ხელს შეუწყობს და წაახალისებს გენდერულ თანასწორობას, ქალისა და მამაკაცის თანასწორობას ჩვენ საზოგადოებაში. საუბარია კერძოდ იმაზე, რომ სახელმწიფო იღებს განსაკუთრებულ ზომებს მამაკაცებისა და ქალების არსებითი თანასწორობის უზრუნველსაყოფად და არსებული უთანასწორობის აღმოსაფხროლად. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი გარანტია გენდერული თანასწორობის კუთხით. და მეოთხე პუნქტი ეხება შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა უფლებებისა და ინტერესების დაცვას. ესეც არის ახალი ძირითადი უფლება და ძალიან მნიშვნელოვანი დამატება, რომელიც ჩდება კონსტიტუციის მე-11 მუხლში. მე-12 მუხლი პიროვნების თავისუფალი განვითარების უფლება არის უცვლელი სახით წარმოდგენილი შესაბამისი ჩანაწერი. მე-13 მუხლი ეხება ადამიანის თავისუფლებას. აქ არის გარკვეული ტექნიკური, მაგრამ მნიშვნელოვანი დაზუსტებები მოცემული. ერთმანეთისგან არის გამიჩნული სხვადასხვა სტადია ადამიანის თავისუფლების შეზღუდვის, როგორიც არის მაგალითად დაკავება, თავისუფლების აღკვეთა, პატიმრობა და თითოეულთან დაკავშირებით არის დადგენილი კონკრეტული სტანდარტი. სტანდარტი არის შენარჩუნებული უცვლელი სახით, ან მაღალი სტანდარტით არის დაცული ამ შემთხვევაშიც ეს ძირითადი უფლება. მიმოსვლის თავისუფლება მე-14 მუხლი არის ცირე ტექნიკური დაზუსტებები ამ შემთხვევაში მოცემული. მე-15 მუხლი პირადი სივრცისა და კომუნიკაციის ხელშეუხებლობისა და ინფორმაციული თვითგამორკვევის უფლებები. აქ ძალიან მნიშვნელოვანია იმის აღნიშნა, რომ ტექნიკური დაზუსტებები გვაქვს, თუმცა შინაარსობრივად მნიშვნელოვანი. კერძოდ, დღეს არის სხვადასხვა სახით, ასე ვთქვათ, გაშლილი პირადი სივრცის და კომუნიკაციის უფლებები. საუბარია კონკრეტულად მაგალითად ტელეფონის და სხვა საშუალებების, ტექნიკური საშუალებების კომუნიკაციის და შემდეგ. არის ძალიან ფართო ჩანაწერი დღეს წარმოდგენილი. პირადი სივრცე არის ხელშეუხებელი, კომუნიკაცია არის ხელშეუხებელი და დაცული.
და ამ სახით არის უზრუნველყოფილი მაღალი სტანდარტით შესაბამისი ძირითადი უფლებების დაცვა. ასევე მეორე პუნქტში არის გაზრდილი ამ უფლებათა დაცვის სტანდარტი. კერძოდ, დაკონკრეტებულია შეზღუდვის საფუძვლები, რაც დღევანდელი კონსტიტუციით არ არის უზრუნველყოფილი და ასევე დადგენილია ის, რაც კანონით მანამდეც იყო დადგენილი. დადგენილია ის, რომ პოსტფაქტომ აუცილებლად უნდა დადასტურდეს შეზღუდვის კანონიერება სასამართლოს მიერ. ესეც არის კონსტიტუციის დონეზე სტანდარტის აწევა, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი. ასევე მესამე პუნქტი ეხება ოფიციალურ ჩანაწერებში არსებულ ინფორმაციას და მათ გაცემას. აქ აქვს მნიშვნელოვანი დამატება, რომელიც ეხება საჯარო ინტერესების დასაცავად შესაბამისი ინფორმაციის გაცემას. დღეს მოგეხსენებათ, არის გარკვეული ხარვეზები პრაქტიკაში საჯარო ინფორმაციის გაცემის კუთხით და ხშირად გამოიყენება გარკვეული ფაქტორები იმისათვის, რომ დაბრკოლდეს საჯარო ინფორმაციის გაცემა. ეს დაზუსტებები მოგცემს იმის საშუალებას, რომ უფრო მაღალი სტანდარტით დავიცვათ შესაბამისი ძირითადი უფლება საჯარო ინფორმაციაზე, წვდომაზე პირველ რიგში. მე-16 მუხლი ეხება რწმენისა და სინდისის თავისუფლებებს. გამიჩნულია აქ ერთმანეთისგან დღევანდელ ჩანაწერში ერთად არის გარანტირებული რწმენის, სინდისის და ასევე სიტყვის, აზრის, აღსარებლობის თავისუფლებები. დღეს მე-16 მუხლში ახალ რედაქციაში საუბარია რწმენისა და სინდისის თავისუფლებებზე. რწმენის თავისუფლება თავისთავად მოიცავს აღსარებლობის თავისუფლებას, რაც შეეხება სიტყვის და აზრის თავისუფლებებს, ისინი არის გარანტირებული მომდევნო მუხლით. სტანდარტი ამ შემთხვევაში არის შენარჩუნებული, თუმცა აქ ჰქონდა ვენეციის კომისიას თავისი შენიშვნა. მათ მიაჩნიათ, რომ მესამე პუნქტი სათანადოდ არ აწესრიგებს შეზღუდვის საკითხს. კერძოდ, ისინი რეალურად ითხოვენ სტანდარტის დაწევას, უფრო მკაფიოდ მოწესრიგებას. ამასთან დაკავშირებით შეიძლება შედგეს დამატებითი განხილვა. კერძოდ, ვენეციის კომისიას მიაჩნია, რომ არა მხოლოდ უფლებათა შორის კოლიზიის შემთხვევაში უნდა შეიზღუდოს რწმენისა და სინდისის თავისუფლებები, ამას ალბათ უნდა გაგრძელდეს მშელობა. 17 მუხლი ეხება აზრის ინფორმაციის, მასობრივი ინფორმაციის საშუალებათა და ინტერნეტის თავისუფლებებს. აზრის თავისუფლება დაცულია, დღევანდელი ჩანაწერი არის შედარებით ვიწრო ჩამოყალიბებული, აქ მაქსიმალურად ფართოდ არის დაცული აზრის თავისუფლება, ძალიან ფართოდ არის ეს ჩანაწერი მოცემული, რაც უზრუნველყოფს მაღალი სტანდარტით უფლების დაცვას. ასევე ცალკე არის აღნიშნული, რომ დაუშვებელია ადამიანის დევნა აზრისა და მისი გამოხატვის გამო. ინფორმაციის თავისუფლება არის გარანტირებული მეორე პუნქტით, მესამე პუნქტით არის გარანტირებული მასობრივი ინფორმაციის საშუალებათა თავისუფლება, აქ ჩანაწერები არის არსებითად უცვლელი და მეოთხე პუნქტით არის დადგენილი ახალი ძირითადი უფლება, ეს არის ინტერნეტზე წვდომისა და ინტერნეტით თავისუფალი სარგებლობის უფლება. ესეც არის ძალიან მნიშვნელოვანი დამატება, რომელიც გაჩნდა კონსტიტუციის 17 მუხლში. მე-5 პუნქტი ადგენს შეზღუდვის სტანდარტებს, აქ არის არსებითად უცვლელი სახით წარმოდგენილი შესაბამისი რეგულაციები და მე-6-7 პუნქტები ადგენს ასევე ახალ გარანტიებს. კერძოდ, მე-6 პუნქტი უზრუნველყოფს საზოგადოებრივი მაუწყებლის დამოუკიდებლობას სახელმწიფო უწყებებისგან და თავისუფლებას პოლიტიკური და არსებითი კომერციული გავლენისაგან. ეს არის მნიშვნელოვანი დამატება, რომელიც გაჩნდა მე-7 მუხლში და მე-7 პუნქტი უზრუნველყოფს კომუნიკაციების მარეგულირებელი კომისიის დამოუკიდებლობას. ეს არის, ვფიქრობ, მნიშვნელოვანი დამატება, რომელიც არის წარმოდგენილი მე-17 მუხლში. მე-18 მუხლში ასევე გაჩნდა ახალი ძირითადი უფლება სამართლიან ადმინისტრაციულ წარმოებაზე. კერძოდ, პირველ პუნქტში აღნიშნულია, რომ ყოველას აქვს ადმინისტრაციული ორგანოს მიერ მასთან დაკავშირებული საქმის გონივრულ ვადაში სამართლიანად განხილვის უფლება. ეს არის უმნიშვნელოვანესი გარანტია, რომელიც დაიცავს ადამიანის უფლებებსა და ინტერესებს საჯარო ადმინისტრაციასთან ურთიერთობის სფეროში. საჯარო ინფორმაციის გაცემას, რაც შეეხება ამ შემთხვევაშიც, გვაქვს სტანდარტის გაუმჯობესება. დღევანდელ რედაქციაში საუბარია, რომ ადამიანს შეუძლია მიიღოს მასზე არსებული ინფორმაცია საჯარო დაწესებულებიდან. ეს სიტყვა მასზე არის ამოღებული, რაც ნიშნავს იმას, რომ ახალი ჩანაწერი სრულად არის დაცული საჯარო ინფორმაციაზე ხელმისაწვდომობის ძირითადი უფლება, შესაბამისად სტანდარტი აქაც არის ფუნდამენტურად გაუმჯობესებული. და ზიანის ანაცხოვრებას ეხება მესამე პუნქტი, ეს არის უცვლელი სახით შენარჩუნებული. რაც შეეხება საკუთრების უფლებას, საკუთრების და მემკვიდრეობის უფლება არის აღიარებული და უზრუნველყოფილი. არის გარკვეული ჩანაწერი გადატანილი პირველ თავში, რომელიც შეეხება საკუთრების უფლების, საყოველთაო უფლების გაუქმებას, ანუ აქ სისტემური ცვლილებაა წარმოდგენილი. დაზუსტებულია მეორე პუნქტი, საჯარო ინტერესებისათვის არის დასაშვები საკუთრების უფლების შეზღუდვა, მაშინ როდესაც საუბარია მესამე პუნქტში აუცილებელ საზოგადოებრივ საჯაროებაზე. დღევანდელი რედაქციით ერთი და იგივე სტანდარტია დადგენილი შეზღუდვისთვის და ჩამორთმევისთვის. ორივე შემთხვევაში საუბარია აუცილებელ საზოგადოებრივ საჯაროებაზე, რაც არის პრინციპულად არასწორი, არც ერთ სხვა კონსტიტუციაში არ გვხვდება
ასეთი გათანაბრება სტანდარტის, აქედან გამომდინარე დაზუსტებულია მეორე პუნქტში, რომ საჯარო ინტერესებისათვის არის დასაშვები საკუთრების უფლების შეზღუდვა, დღევანდელი პრაქტიკაც რომ ავიღოთ, სამოქალაქო კოდექსის და სხვა კანონების რეგულაციები რეალურად არამარტო აუცილებელი საზოგადოებრივი საჭიროებისათვის, არამედ ზოგადად საჯარო ინტერესებისათვისაც არის დასაშვები საკუთრების უფლების შეზღუდვა, სხვაგვარად შეუძლებელიც არის, ვიცით ეს ბუნებრივია იურისტებმა. Რაც შეეხება მეოთხე პუნქტში არის საუბარი მიწაზე საკუთრების უფლებაზე, აღნიშნულია, რომ მიწაზე, როგორც განსაკუთრებული მნიშვნელობის რესურსზე, საკუთრების უფლებას აწესრიგებს ორგანული კანონი. ამ საკითხთან დაკავშირებით დღეს გაკეთდა ჩვენი მხრიდან განცხადება, ჩატარდა სპეციალური ბრიფინგი, სადაც გავახმოვანეთ ჩვენი პოზიცია ამ ჩანაწერის ცვლილებასთან დაკავშირებით. Კერძოდ, ჩვენი პოზიცია მდგომარეობს იმაში, რომ კიდე უფრო უნდა გამკაცრდეს შესაბამისი ჩანაწერი და პრაქტიკულად უნდა შეიზღუდოს მიწაზე საკუთრების უფლების გადაცემა არამოქალაქეებზე, საქართველოს არამოქალაქეებზე. რაც შეეხება ნორმის დაზუსტებას, ნორმა უნდა დაზუსტეს ერთობლივი კონსულტაციის საფუძველზე. ერთი ვარიანტია სრული შეზღუდვის დაწესება, ანუ იმის ჩაწერა, რომ მიწა შეიძლება იყოს მხოლოდ სახელმწიფოს თვითმართველი ერთეული საქართველოს მოქალაქის ან საქართველოს მოქალაქეთა გაერთიანების საკუთრებაში, თუმცა აქ არის გასათვალისწინებელი გარკვეული ფაქტორები, შეიძლება იყოს შემთხვევები, როდესაც სავალდებულო შეიძლება იყოს გამონაკლისის დაწესება, ასეთ შეიძლება იყოს მაგალითად მემკვიდრეობა, მაგალითად წარმოიქმნოთ საქართველოს მოქალაქეს ჰყავს არამოქალაქე შვილი და იქ შეიძლება ვიფიქროთ იმაზე, რომ გამონაკლისი დაუშვათ, მაგალითად ასეთ შემთხვევაში, იგივე შემთხვევა მინორიტარი შემთხვევა, გარკვეულ დავშვებში აქციო საზოგადოებაში ან შპს-ში და ასე შემდეგ. ანუ ჩანაწერის დაზუსტებაზეა საუბარი, პრინციპულად პოზიცია არის ჩამოყალიბებული იმასთან დაკავშირებით, რომ მაქსიმალურად უნდა შეიზღუდოს მიწის გასხვისება საქართველოს არამოქალაქეებზე, ეს არის პრინციპული პოზიცია. ამასთან დაკავშირებით შედგა ფართო განხილვები მართულ გუნდში და ჩვენ გავითვალისწინეთ ყველა ფაქტორი. ერთ-ერთი მთავარი ფაქტორი, უმთავრესი ფაქტორი არის ბუნებრივია სტრატეგიული ინტერესები, ეროვნული ინტერესები, ჩვენი მოქალაქეების ინტერესები. იმავდროულად ჩვენ სიღრმისეულად განვიხილეთ ეკონომიკური ფაქტორები. კერძოდ, გავიაზრეთ, თუ რა წვლილი შეაქვს ეკონომიკურ ზრდაში და პირდაპირ უცხოური ინვესტიციების მოზიდვაში მიწის გასხვისებას და ეს წვლილი არის მიზერული. ეს არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი, რომელიც არის ხელმძღვანელობაში მისაღები. გამომდინარე იქიდან, რომ ეს რეგულაცია არ შეზღუდავს პირდაპირ უცხოური ინვესტიციების შემოსვლას და არ შეაფერხებს ეკონომიკურ ზრდას, ჩვენ ფიქრობთ, რომ მნიშვნელოვანი ასეთი ძალიან მკაცრი რეგულაციის დაწესება მე-19 მუხში. გადავიდეთ მე-20 მუხზე, სადაც საუბარია ინტელექტუალური შემოქმედების თავისუფლებაზე. აქ ჩნდება ახალი ჩანაწერი, რომელიც უზრუნველყოფს აკადემიურ თავისუფლებას. არაპირდაპირ, რა თქმა უნდა, ეს ძირითადი უფლება აქამდეც იყო დაცული, თუმცა ჩვენთვის მნიშვნელოვანი იყო კაფიო პირდაპირი ჩანაწერით განმტკიცებინა აკადემიური თავისუფლების ძირითადი უფლება. მე-4 პუნქტში საუბარია კულტურული მემკვიდრეობის დაცვაზე. კერძოდ, აღნიშნულია, რომ კულტურული მემკვიდრეობა დაცულია კანონით. კულტურულ მემკვიდრეობაზე ჩანაწერია მოცემული ასევე პირველ თავში, რომელიც განამტკიცებს სოციალური სახელმწიფოს პრინციპს. ამასთან დაკავშირებით გამოითქვა გარკვეული შენიშვნები. დღეს წერია კონსტიტუციაში, რომ საქართველოს მოქალაქე ვალდებულია დაიცვას კულტურული მემკვიდრეობა. ეს ჩანაწერი ამ რედაქციაში არის ამოღებული ერთი მარტივი მიზნის გამო: ადამიანის უფლებების თავი უნდა ადგენდეს ადამიანის უფლებებს და არა ვალდებულებებს. თუმცა მეორე მხრივ შეიძლება იყოს მნიშვნელოვანი იმის ჩაწერა კონსტიტუციაში, რომ ინდივიდუალურ მოქალაქესაც აქვს უფლება თვითონ მიიღოს მონაწილეობა კულტურული მემკვიდრეობის დაცვაში და შესაბამისად ჩვენ შეგვიძლია აღვადგინოთ მოცემული ჩანაწერი, ოღონდ ვაქციოთ ის არა ვალდებულებად, არამედ უფლებად, ანუ განისაზღვროს, რომ საქართველოს მოქალაქის უფლება დაიცვას კულტურული მემკვიდრეობა, რაც იქნება ძალიან მნიშვნელოვანი გარანტია ამ კუთხით. შემდეგ 21 მუხლი ეხება შეკრების თავისუფლებას. აქაც პირველ პუნქტში არის გარკვეული ტექნიკური დაზუსტება მოცემული, არის აღნიშნული წარმოდგენილი ჩანაწერი შეერაღებული ძალებით, ჩვენ ქონდა გუშინ განხილვა თავდაცვის ნაწილის და აი გამოითქვა გარკვეული შენიშვნები. შეერაღებული ძალები კანონის დონეზეც არ არის კაფეო დაკონკრეტებული, თუ რას ნიშნავს. აქ იგულისხმებოდა, ჩვენ ქონდა კომისიაში ფართო განხილვა, შეერაღებულ ძალებში იგულისხმებოდა როგორც სამხედრო ძალები, ასევე ყველა ის უწყება, რომელიც სარგებლობს იარაღის დარების უფლებით, ხო, ასეთია შინაგან საქმეთა სამინისტრო, ასეთია სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახური, საშალო სულების სისტემა და ასე შემდეგ. თუმცა გამომდინარე ბუნდოვანებიდან ამ ჩანაწერს ვფიქრობთ, რომ დამატებითი გადასინჯვა დაგვჭირდება პირველი პუნქტის,
და უნდა დაკონკრეტდეს ალბათ ის უწყებები, რომლებსაც ეგრძელებათ შეკრების შეკრებაში მონაწილეობა და რომლებსაც ეზღუდება შეკრების თავისუფლების ძირითადი უფლება. კიდევ ერთხელ, ეს უწყებები შეიძლება იყოს თავდაცვის ძალები, შინაგან საქმეთა სამინისტრო, უსაფრთხოება, კონტრდაზვერვა, საშელახსულების სისტემა და ასევე ფინანსთა სამინისტროს შესაბამისი დანაყოფი. Ეს ჩანაწერი შეიძლება ჩაიშალოს, ან შეიძლება რაღაც სწორი ფორმულირება მოიფიქროთ, ყოველ შემთხვევაში დაზუსტება პირველ პუნქტს ნამდვილად ესაჭიროება. მეორე პუნქტი არის არსებითად უცვლელი სახით წარმოდგენილი, იგივე ეხება მესამე პუნქტს. გაერთიანების თავისუფლება, ჩვენ გავყავით 22 და 23 მუხლები, 22 მუხლი ეხება გაერთიანების თავისუფლებას, ხოლო 23 პარტიების თავისუფლებას. 23 მუხლში საუბარია უფლების დაცვაზე და შემდეგ ლიკვიდაციის წესი არის განსაზღვრული, ანუ აქ არის სტანდარტი დადგენილი ლიკვიდაციის და 23 მუხლში არის საუბარი პარტიების თავისუფლებაზე. როგორც ხედავთ, აგრძალვის ინსტიტუტი აღარ მოქმედებს საზოგადოებრივი გაერთიანებების მიმართ, რაც არის ასევე მნიშვნელოვანი დაზუსტება. აგრძალვის ინსტიტუტის გამოყენება ბუნებრივი აქტუალურია პოლიტიკური პარტიების მიმართ, რომლებსაც აქვთ არჩევნებში მონაწილეობის საშუალება, თუმცა იგივე ინსტრუმენტის გამოყენება არ არის რელევანტური და აქტუალური, ფიქრობ საზოგადოებრივი გაერთიანებების მიმართ. თუ საზოგადოებრივი გაერთიანება ეწინააღმდეგება სახელმწიფო სუვერენიტეტს, ტერიტორიულ მთლიანობას და ამ შემდეგ, ამ შემთხვევაში მარტივად ამოქმედება სისხლის სამართლებრივი სანქციები და ეს არის ეფექტური ინსტრუმენტი, მათ შორის ლიკვიდაცია შეიძლება იყოს ერთ-ერთი ინსტრუმენტი, ეს არის ეფექტური ინსტრუმენტი იმისათვის, რომ იყოს დაცული შესაბამისი სტრატეგიული ინტერესები. ამ შემთხვევაშიც მეორე პუნქტში დაზუსტება არის საჭირო, შეიარაღებული ძალები ახაც გამოიყენება ტერმინი და 21 მუხლის ანალოგიურად ესეც დაზუსტება. 24 მუხლი, ხო, მეორე პუნქტში ასევე ამოღებულია ჩანაწერი სხვა პოლიტიკური გაერთიანება. დღეს ერია პოლიტიკური პარტია სხვა პოლიტიკური გაერთიანება, დღეს რეალურად კანონმდებლობა სხვა პოლიტიკურ გაერთიანებას არცნობს. თქვენ თუ ნახავთ მოქალაქეთა პოლიტიკური გაერთიანების შესახებ ორგანულ კანონს, ეს წერია მოქალაქეთა პოლიტიკური გაერთიანება ფშხილებში პარტია. შესაბამისად, ეს არის ორი იდენტური ცნება, აქედან გამომდინარე სხვა პოლიტიკური გაერთიანება კონსტიტუციის დონეზეც არ უნდა იყოს, ასე ვთქვათ, გაწერილი. ეს არის ერთგვარი ხარვეზი მოქმედი კონსტიტუციის. რაც შეეხება საარჩევნო უფლებას, პირველი პუნქტი არის უცვლელი სახით წარმოდგენილი, ავტონომიური რესპუბლიკას ემატება აქ ჩანაწერი. რაც შეეხება მეორე პუნქტს, აქ არის დაზუსტებული, დღეს ქმედუნარიანობაზე არის საუბარი კონსტიტუციაში, თუმცა ამასთან აკავშირებით არსებობს საკონსტიტუციო სასამართლო შესაბამისი გადაწყვეტილება და ამ გადაწყვეტილების საფუძველზე დაკონკრეტებულია, რომ ეზღუდება საარჩევნო უფლება იმ პირს, რომელიც სასამართლოს გადაწყვეტილების ცნობილია მხარდაჭერის მიღებად და მოთავსებულია შესაბამის სტაციონარულ სამედიცინო დაწესებულებაში. კუმულაციურია, რა თქმა უნდა, ეს პირობა და იგულისხმება რა, რომ ფსიქიატრიულ დაწესებულებაში არ ტარდება არჩევნები. ანუ ეს არის შეზღუდვის არსი. ვენეციის კომისიის მხრიდან არის გარკვეული შენიშვნა მოსული ამ ჩანაწერთან დაკავშირებით, შეიძლება ეს არის თარგმანის პრობლემა. ჩვენ ვფიქრობთ, რომ სათანადოდ არის დაცული ამ შემთხვევაში სტანდარტი, დამატებით კონსულტაციები გვექნება ვენეციის კომისიასთან ბუნებრივი ამ ჩანაწერთან დაკავშირებით. რაც შეეხება 25 მუხლს, საჯარო თანამდებობის დაკავების უფლება, უცვლელი სახით არის პირველი პუნქტი არსებითად წარმოდგენილი. რაც შეეხება მეორე პუნქტს, აქაც გვაქვს უცვლელი სახით წარმოდგენილი, ორმაგი მოქალაქეობა ესხოდება მხოლოდ პრეზიდენტს, პრემიერ-მინისტრს, პარლამენტის თავმჯდომარეს. ამასთან დაკავშირებით იყო ფართო განხილვა, თუმცა საბოლოო ჯამში კომისიაში შეუჯერით იმასე, რომ დარჩეს არსებული სახით შესაბამისი რეგულაციები. 26 მუხლი ეხება შრომის თავისუფლებას, პროფკავშირების თავისუფლებას, გაფიცვის უფლებას და მეწარმეობის თავისუფლებას. ესეც იყო ერთ-ერთი მუხლი, რომელთან დაკავშირებითაც იყო ფართო განხილვა და მათ შორის განსაკუთრებული ყურადღება იყო გამახვილებული ამ მუხლის მიმართ საყოველთაო სახალხო განხილვის პროცესში. კერძოდ, კონკრეტული ადამიანები ითხოვდნენ უფრო მაღალი სტანდარტით შესაბამისი უფლებების დაცვას. დღევანდელი ჩანაწერი რო ავიღოთ, დღევანდელი ჩანაწერის მიხედვით შრომის თავისუფლება არის ძალიან დაბალი სტანდარტით დაცული. კერძოდ, საუბარია იმაზე, რომ მაგალითად შრომის სამართლიანი ანაცხოვრება, უსაფრთხო პირობები, არასრულწლოვანესა და ქალი შრომის პირობები განისაზღვრება ორგანული კანონით. მე პირადად მონაწილეობდი 2010 წელს განხილვაში და ზუსტად ვიცი, რატომ ჩაიწერა ასეთი უსუსტესი ნორმა კონსტიტუციაში. მიზანი იყო ის, რომ მაქსიმალურად დაბალი სტანდარტით ყოფილიყო გარანტირებული შრომითი უფლებები. ჩვენ ქონდა დამატებითი კონსულტაციები ამ საკითხთან დაკავშირებით და ვფიქრობთ, რომ ეს ჩანაწერი შეიძლება აღდგეს და ალბათ უნდა აღდგეს ოღონდ უფრო მკაცრი ფორმით. კერძოდ, არა განისაზღვრება ორგანული კანონით, არამედ დაცულია ორგანული კანონით, უნდა ეწეროს უფლება შრომის უსაფრთხო პირობებზე, ეს ერთი, ქალისა და არასრულწლოვანის განსაკუთრებული შრომის პირობები, ეს მეორე, და უფლება შრომის სამართლიანად ანაცხოვრებაზე დაცულია ორგანული კანონით. ეს იქნებოდა ეფექტური გარანტია
შესაბამისი უფლებების დაცვის, ჩვენ გვექნება ბუნებრივია დამატებითი კონსულტაციები უშუალოდ, ასე ვთქვათ, ნორმის რედაქციასთან დაკავშირებით, თუმცა ეს პრინციპი, რომ აისახოს კონსტიტუციის 26-ე მუხში, ფიქრობთ, რომ იქნება ძალიან კარგი შესაბამისი უფლებების სათანადო დასაცავად. ანუ საუბარი ამ შემთხვევაშიც ხეს არსებული ძალიან დაბალი სტანდარტის ფუნდამენტურ ამაღლებაზე ამის გაკეთება, ფიქრობთ, რომ აუცილებელია 26-ე მუხში. კაფიცის უფლება არის აღიარებული, მეწარმეობის თავისუფლებაზე ჩდება ახალი ძირითადი უფლება, თავისთავად მეწარმეობის თავისუფლებაც არის არაპირდაპირ დღეს დაცული მოქმედი რედაქციით, თუმცა აქ უკვე დადგენილია პირდაპირი სახით ეს ძირითადი უფლება. რაც შეეხება 27-ე მუხს, განათლების უფლება, აქ არის არსებითად უცვლელი სახით წარმოდგენილი, ასე ვთქვათ, რედაქცია, არის ამოღებული ორი ჩანაწერი, რომელიც ადგენდა აბსტრაქტულ, ასე ვთქვათ, დებულებებს, ამასთან დაკავშირებით მოგვიანებით მოგახსენებთ, ზოგად მიდგომასთან დაკავშირებით აბსტრაქტული რეგულაციების მიმართ. 28-ე მუხლი ადგენს ჯანმრთელობის დაცვის უფლებას, აქ სტანდარტი არის ამოღებული, თვისებრივად საუბარია კერძოდ იმაზე, რომ მოქალაქეს აქვს უფლება ისარგებლოს ჯანმრთელობის სახელმწიფო დაზღვევით, როგორც ხელმისაწვდომი და ქმედითი სამედიცინო დახმარების საშუალებით. დღევანდელი ჩანაწერი არის ბუნდოვანი და აბსტრაქტული და ეს იცვლება კონკრეტული ჩანაწერით. თუმცა აქ აქვს გარკვეული შენიშვნები, როგორც ჯანდაცვის კომიტეტს, ისე ჯანდაცვის სამინისტროს. კერძოდ, დაზღვევა ტერმინი არ არის, ასე ვთქვათ, თავსებადი დღევანდელ პრაქტიკასთან და კანონმდებლობასთან. შესაბამისად, მათ მიზანშეწონად მიაჩნიათ, რომ დაზუსტეს ეს ჩანაწერი, თუმცა რაც შეეხება სტანდარტის შენარჩუნებას, ამასთან დაკავშირებით რეალურად ასა სხვადასხვაობა არ არის. მეორე პუნქტში არის მხოლოდ გარკვეული ტექნიკური დაზუსტებები მოცემული. 29-ე მუხლი ადგენს გარემოს დაცვის უფლებას. ჩვენ ცალკე გამოვყავით ეს ძირითადი უფლება, აქამდე იყო გაერთიანებული ჯანდაცვისა და გარემოს დაცვის ძირითადი უფლებები და ჩვენ გადაწყვეტეთ, რომ ცალკე ყურადღება გაგოემახვილებინა გარემოს დაცვის უფლებაზე, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი კონცეპტუალური თვალსაზრისითაც და უფრო მეტიც, გარემოს დაცვის უფლება არის დაცული უფრო მაღალი სტანდარტით. კერძოდ, დადგენილია პირველ პუნქტში, რომ ყველას აქვს უფლება ცხოვრობდეს ჯანმრთელობისთვის უნებელ გარემოში, ისარგებლოს ბუნებრივი გარემოთი და საჯარო სივრცით. ყველას აქვს უფლება დროულად მიიღოს სრული ინფორმაცია გარემოს მდგომარეობის შესახებ. გარემოს დაცვითი გადაწყვეტილების მიღებაში მონაწილეობის უფლებას უზრუნველყოფს კანონი. ეს არის ახალი ჩანაწერი. მონაწილეობის უფლება არის გარანტირებული 29-ე მუხლით და ბოლოს მეორე პუნქტში არის აღნიშნული, რომ ახლანდელი და მომავალი თაობების ინტერესების გათვალისწინებით გარემოს დაცვა, ბუნებრივი რესურსებით რაციონალური სარგებლობა და მდგრადი ეკოლოგიური განვითარება უზრუნველყოფილია კანონით. ქორწინების ძირითადი უფლება, ამასთან დაკავშირებითაც იყო მოგეხსენება, ასთან სხვადასხვაობა ჰქონდა ფართო განხილვა კომისიაში. საბოლოო ჯამში გადაწყდა, წარმოდგენილი იყოს პირველ პუნქტში ჩანაწერი, რომლის თანახმადაც ქორწინება განისაზღვრება როგორც ქალისა და მამაკაცის კავშირი ოჯახის შექმნის მიზნით. ჩვენ გავახმოვანეთ ჩვენი არგუმენტები ამ ჩანაწერთან დაკავშირებით. ჩვენი მთავარი ამოცანა ახალთ ის, რომ გარკვეულ ჯგუფებს არ მიეცეთ არავითარი საბაბი ჰომოფობიური განწყობების გაღვევებისთვის და ანტიდასავლური განწყობების გაღვევებისთვის. ეს არის ერთ-ერთი უმთავრესი ფაქტორი, უფრო მეტიც რეალურად შეიძლება ითქვას ერთადერთი ეფექტური ფაქტორი, რომელსაც გარკვეული ძალები, რომელსაც გარკვეული კავშირები აქვთ ვიტყოდეს სხვა ქვეყნებთან, ამ საბაბის გამოყენებით ისინი ახერხებენ სამწუხაროდ ანტიდასავლური განწყობების გაღვევებას და ასევე ჰომოფობიური განწყობების გაღვევებას. ამის პრევენციას ემსახურება ის დაზუსტება, რომელიც არის წარმოდგენილი პირველ პუნქტში. საერთო იურიდიული მიდგომა მდგომარეობს იმაში, რომ ქორწინების დეფინიცია უნდა შეესაბამებოდეს მის სოციალურ აღქმას და სოციალური აღქმა ამ შემთხვევაში არის ზუსტად ასახული პირველ პუნქტში. ეს, რა თქმა უნდა, არ გულისხმობს დისკრიმინაციის, ასე ვთქვათ, რაიმე ფორმის წახალისებას. ჩვენ გვაქვს მიღებული ანტიდისკრიმინაციული კანონმდებლობა და ბუნებრივია ჩვენ პატივისცემთ თითეული ჯგუფის, მათ შორის უმცირესობების უფლებებსა და ინტერესებს, შესაბამისად ეს ჩანაწერი ვერავითარ შემთხვევაში ვერ გახდება ამ უფლებების შეზღუდვის საფუძველი და დისკრიმინაციის საფუძველი. მეორე პუნქტი საუბარია იმაზე, რომ სახელმწიფო იცავს ოჯახის კეთილდღეობას, დედათა და ბავშვთა უფლებები დაცულია კანონით. 31-ე მუხში არის წარმოდგენილი საპროცესო ძირითადი უფლებები, აქ არის გარკვეული ტექნიკური დაზუსტებები მოცემული. ასევე მესამე პუნქტში არის ყურადღება გამახვილებული ადვოკატის ინსტიტუტზე. კერძოდ, საუბარია აქ, რომ ყველას აქვს უფლება სასამართლოში დაიცვას თავისი უფლებები პირადად ან ადვოკატის მეშვეობით, აგრეთვე კანონით განსაზღვრულ შემთხვევებში წარმომადგენლის მეშვეობით. ადვოკატის უფლების შეუფერხებელი განხორციელება და ადვოკატთა თვითორგანიზების უფლება გარანტირებულია კანონით. ეს იყო ადვოკატთა ასოციაციის ინიციატივა, მათ სურდათ ადვოკატის უფლებების და ინტერესების უფრო მაღალი სტანდარტით დაცვა და ეს, ასე ვთქვათ, წინადადება ადვოკატთა ასოციაციის იქნა სათანადო დასახული 31-ე მუხში.
22 მუხლი ეხება საქართველოს მოქალაქეობას და უცხოეთში მცხოვრებ თანამემამულეებს. Აქ არის ერთი მნიშვნელოვანი ცვლილება შეტანილი, რომლის თანახმადაც უცხო ქვეყნის მოქალაქეობის შეძენა ავტომატურად არ იწვევს საქართველოს მოქალაქეობის დაკარგვას, შესაბამისი საფუძვლები განისაზღვრება ორგანული კანონის დონეზე. ეს იყო რამდენიმე დეპუტატის ინიციატივა, კომისიის რამდენიმე წევრის ინიციატივა, რომელიც აისახა კონსტიტუციის ახალ რედაქციაში, უბრალოდ მის პროექტში. საფუძველი გახდა ჩვენი უცხოეთში მცხოვრები თანამემამულეების ინტერესების დაცვა და არა მარტო უცხოეთში მცხოვრები თანამემამულეების, არამედ აქ მცხოვრები პირების დაცვა, მოქალაქეების დაცვა, რომლებიც ფლობენ ხშირ შემთხვევაში სხვა ქვეყნის მოქალაქეობას და უწევთ ამ მოქალაქეობის დამოლვა, მაშინ როდესაც შეიძლება ორი მოქალაქეობის ქონა არ ეწინააღმდეგება და კონკრეტულ შემთხვევაში ჩვენ სტრატეგიულ ინტერესებს და სუვერენულ ინტერესებს. 23 მუხლი ეხება უცხოელთა და მოქალაქეობის სამქონე პირთა უფლებებს. აქ არის არსებითად უცვლელი სახით წარმოდგენილი რეგულაციები, არის გარკვეული ტექნიკური დასტეები. 24 მუხლი ეხება ძირითადი უფლებების უზრუნველყოფის ზოგად პრინციპებს. პირველ პუნქტში აღნიშნულია, რომ კონსტიტუციაში მითითებული ძირითადი უფლებები, მათ შინაარსის გათვალისწინებით ვრცელდება აგრეთვე იურიდიულ პირებზე. მეორე პუნქტში საუბარია იმაზე, რომ ადამიანის ძირითადი უფლების განხორციელება არ უნდა დაარღვიოს სხვათა უფლებები და მესამე პუნქტში საუბარია იმაზე, რომ ადამიანის ძირითადი უფლების შესყიდვა არ უნდა დაარღვიოს ამ უფლების არსი. ჩვენ ქონდა ბერლინში განხილვა კონსტიტუციის და გამოიქვა მოსაზრება, რომ სასურველია განმტკიცებული იყოს თანასომიერების პრინციპი. მეორე თავში, რაც შეგვიძლია გავიზიაროთ, პრობლემა ერთადერთი მდგომარეობს იმაში, რომ თანაზომიერების პრინციპი არ მოქმედებს ყველა ძირითადი უფლების მიმართ. თუმცა აქ შეიძლება ესეთი რედაქციის ჩამოყალიბება, რომელიც ამ, ასე ვთქვათ, იურიდიულ პრობლემას აღმოფხვრის და სათანადოდ უზრუნველყოფს სტანდარტის დაცვას თანაზომიერების პრინციპის კუთხით. მოკლედ ამაზე შეიძლება ფიქრი და ახალი რედაქციის ჩამოყალიბება. და ბოლოს, რაც შეეხება 35 მუხლს, სახალხო დამცველის ინსტიტუტი არის გარანტირებული 35 მუხლით. კერძოდ აღნიშნულია მუხში, რომ საქართველოს ტერიტორიაზე ადამიანის უფლების დაცვას ზედამხედველობს სახალხო დამცველი, რომელსაც 5 წლის ვადის სრული შემადგენლობის უმრავლესობით ირჩევს პარლამენტი. სახალხო დამცველად ერთ და იმავე პირის ხელმეორედ არჩევა დაუშვებელია. ეს იყო ერთ-ერთი ექსპერტის ინიციატივა, რომელიც გაზიარებული იქნა სამუშაო ჯგუფში და შემდეგ კომისიის სხდომაზე. ამოცანა ამ შემთხვევაში არის სახალხო დამცველის დამოუკიდებლობის დაცვა. კერძოდ, არგუმენტი მდგომარეობდა იმაში, რომ თუ სახალხო დამცველს ეცოდინება, რომ პარლამენტმა ის ხელმეორედ შეიძლება აირჩიოს, მის ინტერესში შევა, რომ იყოს ლოიალურად განწყობილი ხელისუფლების და საპარლამენტო უმრავლესობის მიმართ. ეს იყო არგუმენტი და ეს, ასე ვთქვათ, ჩანაწერი აისახა 35 მუხში. აქ იყო დამატებით ინიციატივა ერთ-ერთი ოპოზიციური პარტიის მხრიდან იმის თაობაზე, რომ ზედიზედ სიტყვა ჩაეწეროს, ანუ ზედიზედ ერთ ამ პირის ორჯერ არჩევა იყოს შეზღუდული და არა ზოგადად ორჯერ არჩევა, რაც ალბათ შეგვიძლია გავიზიაროთ. მოგეთ ამასთან დაკავშირებით შეგვიძლია გავაგრძელოთ დისკუსია. სახალხო დამცველის საქმიანობისთვის დამკვირვებელთა შექმნა ისება კანონით. მესამე პუნქტში ემატება ჩანაწერი იმუნიტეტის თაობაზე, რაც უზრუნველყოფს დამოუკიდებლობის გამტკიცებას. და ბოლოს, მეოთხე პუნქტში არის აღნიშნული, რომ სახალხო დამცველის უფლებამოსილება განისაზღვრება ორგანული კანონით. აქ ასევე ამოხში ამოღებულია ჩანაწერი, რომელთაც დადგენილია, რომ სახალხო დამცველი ავლენს ადამიანის უფლებათა დარღვევას და ატყობინებს ამის თაობაზე შესაბამის უწყებებს. ეს ნიშნავდა, ეს ჩანაწერი, სახალხო დამცველის უფლებამოსილებების შემოფარგლას და შეზღუდვას. ჩვენ ამოვიღეთ ეს ჩანაწერი იმისათვის, რომ გაგვეფართოებინა პირიქით უფლებამოსილებათა წრე და ორგანული კანონისთვის მიგვეცა იმის საშუალება, რომ უფრო ფართოდ დაერეგულირებინა სახალხო დამცველის კომპეტენციები. სამწუხაროდ, სახალხო დამცველის მხრიდან ჩვენ დღესაც მოისმენთ ალბათ პოზიციას ამასთან დაკავშირებით, მოისმენთ საპირისპირო მოსაზრება, ანუ ის იქნა ახმული ამ ჩანაწერის ამოღება, რომ თითქოს პირიქით იკვეცება სახალხო დამცველის კომპეტენციები. ამ დროს მინიმუმი, რაც შეიძლება გააკეთოს სახალხო დამცველმა, ამას ჩაწერა არ სადარჯედება, ეს არის ადამიანის უფლების დარღვევის გამოვლენა და ვიღაცისთვის შეტყობინება. ეს არის მინიმუმის მინიმუმი. თავის დროზე 95-ზე სწორედ იმიტომ ჩაიტო ეს ჩანაწერი კონსტიტუციაში, რომ მეტი ამბიცია არ გაჩენოდა სახალხო დამცველს. ჩვენ ამოვიღეთ ეს ჩანაწერი იმისათვის, რომ ორგანულ კანონს მივცეთ სახალხო დამცველისთვის კომპეტენციების გაფართოების საშუალება. ეს არის ამოცანა და ფიქრობთ, რომ ეს იყო ყველაზე სწორი გადაწყვეტა ამ საკითხის. ძალიან მოკლედ ვიტყვი ასევე, რომ თავდაცვის თავში არის გადატანილი ჩანაწერები, რომლებიც ეხება ადამიანის უფლების შეზღუდვას და ჩანაწერები არის არსებითად უცვლელი სახით წარმოდგენილი. დამატებით ჩდება ჩანაწერი ადამიანის უფლების განმტკიცებელი მუხლების შეჩერების თაობაზე. ანუ არის გარკვეული მუხლები და პუნქტები, რომელთა მოქმედება შეიძლება შეჩერდეს
პრეზიდენტისა და მთავრობის, პრეზიდენტის მთავრობისა და პარლამენტის ერთობლივი გადაწყვეტილებით. ასეთი მაგალითი შეგვიძლია მოიყვანოთ, მაგალითად შეიძლება ომის დროს, საომარი მდგომარეობის დროს აიყვანოთ ტყვე, მოაწყოთ ტყვეთა ბანაკი და აქ ბუნებრივია ვერ იქნება დაცული დღევანდელი მეთვრამეტე მუხლის სტანდარტი. როცა შენ გევალება დაუკონებლო წარუდგინოს შესაბამისი პირი ტყვე მაგალითად სასამართლოს. ეს სტანდარტი ბუნებრივია ვერ იქნება დაცული, შესაბამისად ალტერნატივა არის ორი, ანუ და შეაჩერო შესაბამისი მუხლის მოქმედება საომარი მდგომარეობის დროს, რაც არის აუცილებელი, ანუ და დაარღვიო კონსტიტუცია. ჩვენ ჩავთვალეთ, რომ პირველი ალტერნატივა არის უკეთესი, აქედან გამომდინარე ჩაიდო ჩანაწერების შეჩერების, ანუ მუხლების შეჩერების თაობაზე ასეთი პრაქტიკა არის ჩამოყალიბებული სხვადასხვა ქვეყანაში. ეს არის ძირითადი არსი იმ ცვლილებების, რომელიც არის წარმოდგენილი მეორე თავში. დეტალურად არ შევეხები მე კონსტიტუციურ კანონს აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის შესახებ, ახალი რედაქციით არის წარმოდგენილი. ადამიანის უფლებები არ არის მოწესრიგებული ბუნებრივია კონსტიტუციური კანონით. ადამიანის უფლებები არის ის საკითხი, რომელიც მესამე მუხლის თანახმად განეკუთვნება განსაკუთრებულ უფლებამოსილებას ცენტრალური ხელისუფლების ორგანოების, ანუ ასეთია, ასე ვთქვათ, მოქმედი კონსტიტუცია და ასეთივე პრინციპი რჩება ძალაში კონსტიტუციის ახალ რედაქციაშიც და კონსტიტუციური კანონის ახალ რედაქციაშიც. დიდი მადლობა ყურადღებისთვის.